ყველას გამარჯობა მეგობრებო,თქვენთან არის ლუკა პრონინი. დღეს შენ თამარ არაფერს არ ვითამაშებთ. სახელს მე მგონი უკვე გაიგე როგორ გადმოწერთ Minecraft-ი Play Market-იდან, ნუ იქედან და მოდით განახოთ. დაიწყოთ. Вообще ჩვენ შევდივართ აქა, მერე Play Market-ი. ხო, აი ამ ყველაფერს ხედავთ, შევდივართ აქა და სანამ ჩავწერთ, დალაიკეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და ჩვენ წერთ აი ამას. მერე ვაწვევით პირველს. გადმოწერა. ველოდებით როდის გადმოიწერს. იკავებს 126 მეგაბაიტს. იგივე ხო რა. აქვს 10 მილიონი განუწერა და 4-დან 4. ფოტოებზე მაგას ხედავთ, მაგრამ ეგ ტყუილია. ველოდებით როდის გადმოიწერს. ვისაც გინდათ Minecraft-ი Play Market-იდან და არ გინდათ ტყუილად Happy Mode-ის გადმოწერა, აქედან გადმოიწერეთ ეგ Minecraft-ი. ველოდებით. დიახ. მეგობრებო, კიბერს იკავებს ეს მამ Happy Mode-ი. მერე Minecraft-ის განმოწერა დამატები და დამატებით კიდევ იქ ახალი რაღაც აპდეიტი მოხდა Happy Mode-ში. Happy Mode-ში ახალი აპდეიტი, რომ რაღაც ლუჯი აპლიკაცია უნდა განმოწერო, იქ შეხვალ მერე უნდა ისა და გადმოეწერა ჩვენი Minecraft-ი. Crafting and Building ქვია. ვაწვევით გახსნას. ვიყვანს აქ unit loading. ველოდებით ოდი შევიყვანს. ჩვენ არ გვქონდა არღზე ეგეთ ვიდეოები გადმოწერაზე, მაგრამ აი გვაქვს ახლა ვიდეოები გადმოწერაზე და თუ მოგეწონათ აი ეგეთ ვიდეოები და კიდევ რამეზე გინდათ განახოთ გადმოწერა, მაშინ დალაიკეთ და გამოიწერეთ, რომ არ გამოტოოთ აუცილებლად. არ წავს ახლიდან მიშვებს. Loading. შეიძლება რომ გადმოვწერე ახლა და აი აქ გვაქვს ჩვენ სკინი. აქ გვაქვს ჩვენ სიტინგები. აქ შეგვიძლია დავირქვათ რამე სახელი, აქ ვიდეოები, აქ ესენი გვაქვს. რაღაცები კი უნდა დავამატონ ჩემი აზრით ამ Minecraft-ში კიდე. აი ნახეთ. ავიცი ახლა თუ ნამდვილი Minecraft-ი არ გინდა და ცოტა სხვანაირი რამე გინდათ. აი მე შევდივართ ახლა Minecraft-ში. ველოდებით. Loading. ვაწვევით მაგას. და შეგვიყვანა Minecraft-ში, ერთან შევიდეთ აქა. გადავიდეთ კრეატივი. და ხედავთ. ჩვენ გვაქვს ეგეთი ინვენტორი, როგორც ნამდვილ Minecraft-ში, ელიტრებით გვაქვს. როგორც ხედავთ, აი სამკვილაც და ბრონებიც. ნახეთ როგორია, ნეზერიტის ისეც არის. აპდეიტი მოხდა. როგორც ჩანს, იმიტომ მე რო ბოლოს გადმოვიწერე, ნეზერიტი იყო როგორც ნამდვილ Minecraft-ში ტექსტურებით და ეგეთი Minecraft-ი აქ არის. დაჟე, აი ეგეთი მობებით, როგორც მაგალითად აი აქსალოტი. აი აქსალოტიც შეცვალეს, რომ ნახე მაშინ არ იყოს ეგეთი და ვედრო აქსალოტიც ერთამს მეგობრებო. ვედრო აქსალოტიც სად არის ერთამს? ხო იყოს სადღაც. აი ვედროები და აქსალოტიც ჯერჯერობით ეგრეა, მაგრამ აი როგორ ჩნდება. ხო მეგობრებო, ეგეთი Minecraft-ია. ანკნაფ მოგეწონათ. ვისაც გინდათ რომ გადმოიწეროთ, ეგ Minecraft-ი გადმოიწერეთ, იმიტომ რომ ბევრს არ შეუძლია შეიძლება Happy Mode-ის გადმოწერა, რა ვიცი რა. ესეთ ყველას უნდა შეეძლოს Happy Mode-ის გადმოწერა. აქ ემოციებიც არის და აპდეიტები ხდება, რაც მთავარია. აპდეიტები თითქმის აი ყოველთვის არის აპდეიტები, როცა Minecraft-ში მოხდება, ამატებინ ახალ რაღაცებს და
ვერ დაგემშვიდობოთ, თქვენთან იყო ლუკა პრონი, ყველას ნახვამდის.